გესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეიდან ვიწყებთ პროექტს ხალხის კითხვები, სადაც ჩვენ მოგასწრებთ თქვენს კითხვებს. დღეს ჩვენთან სტუმრად არის მორგან კინგი, რომელიც იყო აქ მისიაში მისიონერად და ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. თუ რამის დამატება გინდა? გუშინ საერთოდ ჩვენ საუბრობთ ეკლესიაში ჭეშმარიტებაზე. ასე რომ მგონი რომ ეს არის კარგი პროექტი. ჩვენ საუბრობთ რომ ჭეშმარიტება, ანუ ღვთის ჭეშმარიტება არის სინათლე. როგორც ღვთის სიტყვა არის სინათლე, ისე ჭეშმარიტება. ასე რომ ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ მაქსიმალურად გავიგოთ მივაგნოთ ჭეშმარიტება სწორი წყაროებისგან. მე ყოველთვის ვცდილობ რომ ვისწავლო მეტი და მოხარული ვარ რომ აქ ვიყო, იმიტომ რომ თქვენი კითხვები ძალიან მომწონს და ძალიან მინდა რომ გაიგოთ რას გვიმხელებს აღდგენილი სახარება მორმონის წიგნიდან, ბიბლიიდან და სხვა წინასწარმეტყველების სიტყვებით ღმერთის ბუნებაზე და ასე შემდეგ სხვა საკითხებზე. ორმესი მადლობა სიტყვებისთვის. დავიწყოთ პირველი კითხვა. რატო აქ ეკლესიას სახელი იესო ქრისტეს უკანასკნელი ეკლესია? ეს სახელი პოტენციალი იყო სახელწოდება იყო მიცემული რამდენიმე თვის შემდეგ, რაც ჯოზეფ სმითმა კანონიერად დაარსა იესო ქრისტეს აღდგენილი ეკლესია. აპრილში 1830 წელს ჯოზეფ სმითმა და მისმა ახლობლებმა დაიწყეს და დაარსეს იესო ქრისტეს აღდგენილი ეკლესია. იესო ქრისტესგან მოძებული უფლებამოსილებით და რამდენიმე თვის შემდეგ მოწყვეტილ აღქმებში ახლა ნაწილი არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ იესო ქრისტემ გამოაცხადა ჯოზეფ სმითს რომ ეკლესიის სახელწოდება უნდა ყოფილიყო უკანასკნელ დღეთა წმინდა იესო ქრისტეს ეკლესია. ასე მორმონის წიგნში ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ეს პრინციპი, რა თქმა უნდა მორმონის წიგნი არის ძველი წმინდა წერილების ტომი, არ არის უკანასკნელ დღეებიდან, მაგრამ როდესაც იესოს მოწაფეები მორმონის წიგნში იკითხავდნენ თუ რა უნდა დაერქვათ მისი ეკლესია, იესო ქრისტემ პასუხა მათ მესამე ნეფის 27 თავში რომ ამიტომ რასაც არ უნდა აკეთებდეთ, ჩემი სახელით აკეთეთ. ამიტომ ეკლესიას ვიწოდებთ ჩემს სახელს და მამას მიმართავთ ჩემი სახელით, რაც აკეთოს მან ეკლესია ჩემი გახდა. ანუ ეკლესია, რომელშიც ადამიანები თაყვანსცემენ იესო ქრისტეს და მიბაძავენ მას, უნდა იყოს მოწოდებული მისი სახელით. ასევე ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი საქმეები იესო ქრისტეს სახელით. და ეს ჩემი აზრით არის ცხოვრების კარგი ცხოვრების მართვის კარგი პრინციპი. თუ კი ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და ვფიქრობთ რა უნდა იესო ქრისტეს რომ გავაკეთოთ, ჩვენ უეჭველი გავაკეთებთ კარგს და სიკეთეს და გავხდებით უკეთესი ადამიანები. შემდეგი კითხვა მდგომარეობის იმაშია, იყო თუ არა იმ პერიოდის ეკლესიაში დაშვებული მრავალწლიანობა
და თუ იყო, რატომ დაუშვა ღმერთმა? ხო, მაგ პერიოდში დაახლოებით დაიწყო დაახლოებით 1840 წელს დაშვებული იყო მრავალწლიანობა ეკლესიის წევრებს შორის და ეს იყო გამოცხადებული ღმერთისგან ჯოსეფ სმითისთვის რომ მნიშვნელოვანი იყო რომ ეს პრაქტიკა აღქმნილ ყოფილიყო და ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა მიზნებით ღმერთმა ეს უბრძანა ჯოსეფ სმითს მაგრამ მაგალითად ჩვენ ვიცით რომ ღმერთმა უბრძანა სხვა წინასწარმეტყველებს ბიბლიაში მაგალითად აბრაამს რომ ჰყოლოდა ერთი ცოლი სარაი და ჰაგაი და ორივესგან გამოიშვა დიდი ერები ასევე ისააკ ჰქონდა და სხვადასხვა წინასწარმეტყველებს როგორც არის სოლომონი და დავითი და ასე შემდეგ და მორმონის წიგნში წერია რომ ჩვეულებრივად ღმერთის კანონი, ღმერთის ბრძანება არის რომ ჩვენ უნდა გვყავდეს ერთი ცოლი და რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგული ქმარი და ცოლი ვიყვნენ ერთგულები ერთმანეთისადმი და უნდა იცავდნენ უბრძოლების კანონი ქორწილის წინ რა თქმა უნდა და ქორწილის შემდეგაც და იაკობის წიგნში მორმონის წიგნში ეს იყო დიდი პრობლემა იმიტომ რომ ხალხი მრუშობდნენ და არ ჰქონდათ ნაბრძანები რომ ყოველდღე ერთი ცოლი და ასე ამბობს წინასწარმეტყველი ამ წიგნში ამიტომ შემიძლია მოისმინეთ და პური დაუდგეთ უთის სიტყვას არც ერთ კაცს თქვენ შორის არ ჰყავდეს ერთ ცოლზე მეტი და არ ჰყავდეს არც ერთი ხაჭა რადგან მე უფალი ღმერთი მხარული ხალხები წოდით და მრუშობა არის სისაზრდე ჩემ წინაშე ასე ამბობს საბოლოოდ უფალი ამიტომ ეს ხალხი დაიცავს ჩემს ცნებებს ამბობს საბოლოოდ უფალი ან იქნება მიწა მათ გამო დაწყებული რადგან თუ მე მივისურვებ ამბობს საბოლოოდ უფალი რომ აღგზავნოთ ჩემთვის შრომმავლობა მე უბრძანა ჩემს ხალხს სხვაგვარად ისინი ამას დაუდგნენ ფულს და ასე შვიდზე გავიგოთ რომ ღმერთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უბრძოლება და სიყვარული გულმოწყალება მაგრამ ეს არის ერთი მიზეზი რომელის გამო შეცდომა ღმერთს მოუბრძანოს მრავალწლიანობა რომ აღზარდოს მისთვის შრომმავლობა და ჯოსეფ სმითის დროს ეკლესიის ადრეულ ისტორიაში ეს იყო მნიშვნელოვანი რადგან ეკლესია იყო ძალიან პატარა და ღმერთს სურდა რომ სამართლიანი შრომმავლობა გაზრდილებულიყო და ეს იყო კარგი საშუალება იმისთვის ასევე მაგ დროს იყო კაცზე უფრო მეტი ხალი იმიტომ რომ იყო ომები როგორც მექსიკის ომი და ასევე ბრბოებმა მოკლეს ბევრი ეკლესიის ბევრი წევრი
პოლიტიკური მიზეზების გამო. და ამ ქალებს ჭირდებოდათ დახმარება და ეს არის კიდევ ერთი შესაძლებელი მიზეზი. ჩვენ ახლა ზუსტად არ ვიცით, როგორ გრძნობდა ხალხს ჩვენ ახლა მრავალწლოვანი არ არის დაშვებული, არ არის დაშვებული უკანასკნელ წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიაში მის წევრებს შორის. ამიტომ ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა მიზეზებით ღმერთმა უგზავნეს და როგორ გრძნობდა ხალხს. ვიცით რომ მისთვის იყო ძალიანებული. არ მას ძალიან უყვარდა თავისი ცოლი ემა და არ უნდოდა მისი მოწყინება და ასე შემდეგ. ფიქრები გაქვს რომ ამაზე შენ როგორც თქვი, ეს წესი იყო ბიბლიაშიც ნახსენები, არის ბიბლიაშიც ნახსენები და ჩემი აზრით იმ პერიოდის ეკლესიაში იმ ადგილას, სადაც იყო ეს დაშვებული, იყო ძალიან ცოტა ხალხი და იმისთვის რომ ეს ხალხი არ განადგურებულიყო საერთოდ ჩემი აზრით მარტო იყო დაშვებული რაღაცნაირად, რომ უფრო გამრავლებისკენ შესულიყო და არა განადგურებისკენ. Так, მესამე კითხვა. ყავდა თუ არა წინასწარმეტყველო ჯოზეფ სმითს ბევრი ცოლი და თუ ყავდა მათ შორის არასრულწლოვანი თუ იყო? კი, როგორც ჩვენ ვსაუბრობდით, ჯოზეფ სმითს ჰქონდა ერთი მეტი ცოლი, ყავდა ზუსტად არ ვიცით დაახლოებით 10-20 ცოლი, მაგრამ უმეტესობასთან არ ჰქონდა სექსუალური ურთიერთობები, უბრალოდ ეს იყო მარადიული ურთიერთობების ჩამოყალიბებისთვის. იმიტომ რომ ჩვენ წამს რომ ჩვენი ურთიერთობები, ჩვენი ცხოვრება და ყველაფერი რაც გვაკავშირებს ამ ცხოვრებაში, თუ ჩვენ ვართ სამართლიანები და ჩვენ გვაქვს წმენდილი იესო ქრისტეში, ეს ურთიერთობები გაგრძელება სიკვდილის შემდეგაც. და რაც ეხება არასრულწლოვან ცოლებს, კი, ჯოზეფ სმითს ჰქონდა მგონი 3 არასრულწლოვანი ცოლი და მაგრამ არც ერთთან არ ჰქონდა სექსუალური ურთიერთობები და როგორც ვთქვი, და უმეტესობაში ისინი ცხოვრობდნენ საკუთარი ოჯახებით და არ ჯოზეფ სმითთან. და ეს იყო, როგორც ვთქვი, ურთიერთობების ჩამოყალიბებისთვის. როდესაც ჩვენ გვინდა შევქმნათ ურთიერთობები ერთმანეთში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ღმერთის შვილები და როდესაც ჩვენ ვეხმარებთ ერთმანეთს, ჩვენი ურთიერთობა ღმერთთანაც გაძლიერდება. და ეს იყო მათი მიზეზი. ინტერნეტში არის ძალიან ბევრი წყარო, რომელშიც თქვენ შევიძლიათ წაიკითხოთ მეტი იმ ცოლების გამოცდილების შემდეგ შესახებ და ასევე ჯოზეფ სმითის გამოცდილების შესახებ. მაგალითად josephsmithpapers.org და სხვა წყაროები არის ძალიან კარგი რომ გაიგოთ. მაგრამ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რომ წაიკითხოთ
პირველი წყაროები და არა მეორე ან მესამე წყაროები, რომელშიც ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ იცნობდნენ ჯოზეფ სმითს ან მის სოლებს წერდნენ რაღაც რაც არ იცოდნენ რომ იყოს. შემდეგი კითხვა. იყო თუ არა ჯოზეფ სმითი მასონური ორგანიზაციის წევრი? კი, ჯოზეფ სმითი იყო მასონის ორგანიზაციის წევრი. და ეს ჩვენთვის შეძლო იყოს გაუგებარი, იმიტომ რომ დღეს მასონების ორგანიზაციას ცოტა სხვანაირია, ვიდრე იყო მან დროს. ჯოზეფ სმითის პერიოდში მასონების ორგანიზაცია იყო მსახურების და განათლების ორგანიზაცია. მნიშვნელოვანია რომ შევნიშნოთ, რომ 1800-იან წლებში არ იყო შეერთებულ შტატებში თითქმის საერთოდ არ იყო უმაღლესი განათლების ინსტიტუტები. იყო რამდენიმე უნივერსიტეტი, მაგრამ განსაკუთრებით დასავლეთში, სადაც ჯოზეფ სმითი იყო, არ იყო განათლების საშუალება სრულწლოვანებისთვის, გარდა ორგანიზაციების, როგორც არის მასონების ორგანიზაცია. ასევე შეგვიძლია შევნიშნოთ, რომ ქვეყნის დამაარსებელი პირებს შორის ძალიან ბევრი იყო მასონების ორგანიზაციის წევრი, რომლებიც წერდნენ კონსტიტუციას და თავისუფლების განაცხადს. ბევრი იყო მასონის ორგანიზაციის წევრი. და რა თქმა უნდა, ბევრსებადება კითხვა, როდესაც გაიგებენ, რომ ჯოზეფ სმითი იყო ამ ორგანიზაციის წევრი, ბევრსებადება კითხვა თუ ჯოზეფ სმითმა უბრალოდ წაიღო მასონების ორგანიზაციიდან ის წესჩვეულებები და ის ტრადიციები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ტაძრებში. და მართალია, რომ ეს აქტები და ტრადიციები, წესჩვეულებები არის მსგავსი ტაძარში, რაც მსგავსი იმისა, რასაც მასონები აკეთებდნენ. მაგრამ ეს არის იმიტომ, ჩემი აზრით, რომ მასონების ცდილობდნენ, რომ აკეთოთ ის მასონების ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, არის დაფუძნებული პრინციპებში, რომლებიც იყო მიღებული სოლომონის ტაძრის აშენების დროს. და მასონები ცდილობდნენ, რომ მიიღოთ და გაიგოთ ის პრაქტიკები, რაც ადრინდელ მასონები ან მშენებლები აკეთებდნენ, როდესაც ისინი აშენებდნენ სოლომონის ტაძარს. და სოლომონის ტაძარი ნამდვილად იყო, თუმცა იყო იუდაელების ტაძარი, რა თქმა უნდა, იესო ქრისტე ასევე იყო იუდაელი და ქრისტიანობამდე მათი რელიგია იყო ჭეშმარიტი რელიგია. ისინი თაყვანს სცემდნენ ჭეშმარიტ ღმერთს. ფარისევლების გამო ისინი დაავიწყდნენ დაავიწყდათ ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანის სცემა და იესო ქრისტემ დააარსა ჭეშმარიტი კიდევ ერთხელ ახალი გინა და დააარსა ჭეშმარიტი ქრისტიანობა,
ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისთანა. მაგრამ როდესაც ჩვენ ახლა ვაშენებთ ტაძრებს და ჩვენ თაყვანს ვცემთ ღმერთს ტაძარში, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ძველი ტრადიციები, რომლებიც აკეთებდნენ ტაძარში. და ეს ძველ ტაძრებში, ადმინდელ ტაძრებში და ეს რა თქმა უნდა იქნება მსგავსი თუ მასულებმა ასევე სწორედ გაიგეს ადრინდელი ტრადიციები, რა თქმა უნდა ჩვენი ტრადიციები და ჩვენი წესრიგები იქნება მსგავსი. ძალიან მსგავსი არ არის, იმიტომ რომ უფრო მოტანილი არის ეს ფოკუსირება ამ წესრიგების იესო ქრისტეზე, როდესაც ტაძარში ვართ ჩვენ თაყვანს ვცემთ იესო ქრისტეს და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს მის მოსაგონებლად და რომ გავიგოთ როგორ ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ უკეთესი ადამიანები და მას მომსახურებთ. არის რა თქმა უნდა სხვა თეორიები თუ რატომ არის მსგავსი ჩვენი ტრადიციები და მასონების ტრადიციები, მაგრამ ეს არის ჩემი აზრით ყველაზე დადასტურებული პოზიცია თეორია და შემდეგი კითხვა, რატომ არ არის იესო ქრისტეს უკანასკნელ გადაცემათა ეკლესიაზე ჯვარი? რატომ არის მორმონის ანგელოზის განმარტება? მე ძალიან მომწონს ერთ-ერთი გამოსვლა, რომელშიც უხუცესი ხოლმე საუბრობდა ზუსტად ამ თემაზე. ეს იყო შეიძლება 5 წლის წინ გენერალურ კონფერენციაში და უხუცესი ხოლმე საუბრობდა, რომ ჩვენ არ ვიკეთია ჯვარი, იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია ცოცხალი ქრისტე. ჩვენ ძალიან ვაფასებთ, რომ იესო ქრისტე ჩვენთვის შესწირა თავი, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რომ იგი თავის თავზე აიღო ჩვენი ცხოვრებები და რომ გაუძლო სიკვდილის ორგილები, ახსნა და არის დღეს ცოცხალი. ჩვენი სიმბოლო, ჩვენი ეკლესიის სიმბოლო არის ნახატი იესო ქრისტესი, როდესაც იგი გამოდიოდა საფლავიდან. და ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ მას, ვინც ატარებს ჯვარს, მაგრამ ჩვენ გვირჩევნია, რომ არ ვატარებთ იესო ქრისტეს სიკვდილის სიმბოლოს, არამედ რომ გულებში და გულებში ვატარებთ მისი ცხოვრების და აღდგომის ხსენებას. რა განსხვავება არის ეკლესიასა და ტაძარში შორის? ჩვენთან არის ორივე ეკლესია, ეს არის მაგალითად ეკლესიის შენობა და არის კიდევ ტაძარი. ტაძარი არის განსაკუთრებული ადგილი, როგორც მაგალითად ბიბლიაში გვხვდება ტაძარი, ეს იყო მაგალითად ბიბლიაში გვხვდება ტაძარი და სინაგოგი. და სინაგოგი იყო ადგილი, სადაც ადამიანები იკრიბებოდნენ, უსმენდნენ ღმერთის სიტყვას ბიბლიიდან, ძველი აღთქმიდან, როგორც იყო მამრებს და ასევე ისინი ერთმანეთს ეხმარებოდნენ და
ხოლმე იკრიბებოდნენ, რომ გაიგოთ მეტი ღმერთის შესახებ. და ეს არის როგორც ეკლესია. ეკლესია არის ადგილი, სადაც ჩვენ ვიკრიბებით, ჩვენ ვიღებთ ზიარებას, ჩვენ ერთმანეთს ვამხნევებთ და ვეხმარებით, რომ გავიგოთ უკეთესად ღმერთის სიტყვა. და ეს ჩვენ ვაკეთებთ ყოველ კვირას, ან უფრო მეც, ჩვენ ასევე გვაქვს შეხვედრები კვირის განმავლობაში. მაგრამ ტაძარი არის უბრალოდ წმინდა ადგილი. როგორც ბიბლიაში გვხვდება ტაძარი იყო ადგილი, სადაც ლევი აკეთებდნენ ყველაზე წმინდა წესრიგებებს და სადაც ადამიანები მოდიოდნენ, რომ განწმინდილიყვნენ. და ჩვენ იგივეს ვაკეთებთ დღეს. ტაძარი არის ძალიან ლამაზი, ხნახან დიდი შენობები და ის არის ყველაზე წმინდა ადგილები, სადაც ჩვენ ვაკეთებთ განსაკუთრებულ წესრიგებებს. ჩვენ ვამბობთ, რომ ტაძარი არის ღმერთის სახლი, არის უფლის სახლი. და როდესაც ჩვენ ტაძარში შევდივართ, ჩვენ შეგვიძლია უფრო ნათლად გავიგოთ მისი ნება ჩვენთვის. და ეს არ არის კრების ადგილი, არამედ წესრიგებების და წმინდა სჯელების ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვიგებთ თავი ახლოს იესო ქრისტესთან. შემდეგი კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ რატომ არ შეუძლია ტაძარში იმას შესვლა იმას, ვინც არ არის ჩვენი ეკლესიის წევრი? ეს არის ამ კითხვაზე პასუხი არის მარტივი, იმიტომ რომ ტაძარი არის ისეთი წმინდა ადგილი, ჩვენ გვინდა რომ ადამიანი იყოს ქრისტეული, ადამიანმა უნდა აჩვენოს, რომ ღმერთის მსახურებას სურს და რომ ღმერთის სურმა ყოველთვის შეძლოს ტაძარში ყოფნა, ტაძარში დარჩენა. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ყველაზე წმინდა ადგილი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანები, რომლებიც ჭეშმარიტად ადიდებენ ღმერთს და აჩვენებენ ამას მისი სახარების, მისი აღდგენილი სახარების მიხედვით, ნათლობის მიხედვით და ასე შემდეგ. ადამიანები აჩვენებენ ღმერთს და რომ მზად არიან ემსახურებას. და ეს არის მიზეზი, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ვუშვებთ წევრებს ტაძარში, მაგრამ საბედნიეროდ სანამ ტაძარი არ მიეძღვნება, მას შემდეგ რაც აშენებენ ტაძარს, ყველას შეუძლია შევიდეს ტაძარში და ნახოს როგორია. ეს არის ძალიან ლამაზი და ძალიან განსაკუთრებული საშუალება და გიჩვენებთ თუ when გექნება საშუალება რომ ტაძარი ნახოთ სანამ არ მიეძღვნება, რომ მიხვიდეთ და ნახოთ. და რა თქმა უნდა თუ მიიღებთ მის აღდგენილ სახარებას და მოინათლებით, აუცილებლად უნდა წავიდეთ ტაძარში, იქნება ძალიან საბედნიერო და ძალიან განსაკუთრებული გამოცდილება თქვენთვის. დიდი მადლობა.
თხოვნადები დღეისათვის პასუხებისთვის და კიდე დამატება კიდე ამის უბრალოდ ის რომ ბოდიში უნდა მოგიხადოთ ჩემი ქართულისთვის მაგრამ ძალიან ნაკლები ვარ რომ მომიწვია აქ და მე ძალიან ძლიერი დამწვანო მაქვს რომ ეს ყველაფერი არის ჭერმარიტი ხანდახან ხდება პრობლემები ან კითხვები მაგრამ მე წამს რომ მერც აქვს ყველა პასუხი ეს აღდგენილი სახარება არის ჭეშმარიტი იესო ქრისტე არის სუცხალდი და ჯოზეფ სმითი იყო მისი წინასწარმეტყველი და მას ვამბობ იესო ქრისტეს წმინდა სახელით ამინ